Gurjanis raionis sofel Karolis Sajaros skolis qopili masstavlebeli 2012 წლის აპრილის ბოლოს გამათავისუფლეს სკოლიდან ჩემი მეუღლის განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების გამო. მაისში როცა ჩამოვიდნენ გურჯაანის რაიონში კოალიციის ლიდერები, მათგან მოვისმინე რომ არსებობდა ფონდი ქომაგი, რომელიც ჩემნაირ დევნილ პოლიტიკურად დევნილ ადამიანებს დახმარებას გაუწევდა. Და მაისის ბოლოს მე მივმართე ფონდ ქომაგს, შევიტანე განცხადება და ანგარიში გავხსენე ვითიპი ბანკში. მოვიდა უბრალოდ წინაგული და მეუბნება რომ გურჯაანის სამართლოში ხარ დაბარებული, უწყება მომიტანა. Ну, წამოვედი გურჯაანში, შევხვდი გამომძიებელს, თბილისიდან იყვნენ ჩამოსულები. გამომძიებელი ვინმე ირაკლი შუკაკიძე. Ну, ასეთი კითხვები იყო, რომ ვინმე კოზიუბა ნატალია ზიონოვნა ხომ არ ვიცნობდი მე, რომელსაც თურმე ჩემს ანგარიშზე გადმოურიცხავს თანხა 167 ამერიკული დოლარი, რომელიც მე მათი პირიდან გავიგე და არც ვიცოდი, იმიტომ რომ ხელთან მქონდა ბარათი და არც გამისინჯავს. Da, მივეცი ჩვენება რომ მე ამ ადამიან რიცხვში დავრეგისტრირდი ფონდ ქომაგში, საიდანაც ველოდი მე დახმარებას, იმიტომ რომ მქონდა კრედიტი აღებული სახალფასო და სკოლიდან გათავისუფლების შემდეგ რაღაც გზები ხომ უნდა მომეძებნა, რომ მე ეს კრედიტი დამეფარა და გადამეხადა. Და ეს იყო ჩემი სურვილი, რომ იქ მივსულიყავი. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენება მივეცით ადვოკატთან ერთად. Ხელი მოგავეცანი მე ამ ჩემს ჩვენებას, ხელი მოვაწერეთ და წამოვედით და 10 წუთში ისევ გვირეკავენ და გვეუბნებიან რომ ხელი დარჩათ მოსაწერი და უკან მობრუნდით. მივედით ჩვენ და დაგვახვედრეს ამბავი რომ თქვენი საუბრის უფრო გასამყარებლად და გასამტკიცებლად ჯობსო ვიდეო ჩანაწერი გავაკეთოთ. Ну, разец მე სასტიკი წინააღმდეგი აღმოჩნდი და უთხარი მაჩვენეთ ის მუხლი, სადაც მე ვალდებული ვარ რომ ვიდეო ჩანაწერი უნდა გავაკეთო. Და კითხვაზე ვიყავი ალბათ საათი და 15 წუთი. კითხვები ეხებოდა ამ ფონდიდან გადმოგზავნილ ჩემს ანგარიშზე დასმულ თანხას ეხებოდა და ვიცნობდი თუ არა ამ ქალბატონს, რომელიც როგორც გავიგე უკვე დაპატიმრებული ყოფილა. აი ძირითადად აინტერესებდათ ეს, რომ ა ფულის გათეთრებაზეა ლაპარაკი და უნდათ ჩემგან რაიმე ინფორმაცია მოეძიებინათ, ხომ არაფერი ურთიერთობა, რაიმე კავშირი არ მქონდა მე ამ ქალბატონთან. Და მე არაფერი ურთიერთობა არ მქონია ამ პიროვნებასთან.